მოგესალმებით, დღეს ჩვენ ვიღებთ კარ-პარკინგის ვიდეოს მრბოლელის ცხოვრებას და შევუდგეთ საქმეს. იმ ქალაქში ყველაფერი დავიპყარი, ყველა BMW-ს გავასწარი ჩემ სოფელში. ეხლა მივდივარ სხვა ქალაქში, უკვე ქალაქში, სოფლიდან ქალაქში, რომ დავიპყრო აქაც მანქანები ყველა ვაფშე და ყველას გავასწრო. აი უბრალოდ ნახეთ რა სწრაფად მივდივი, 290, 300 მიჯირავს. აა რა კაი BMW იყო ე. აი არა უშ ქალაქში გავიდეთ აბა. აუ მანქანა ცოტა მიმეჭეჭყა და აქ მივალ რა გავაკეთებ. არავინ არ არის? აქ ვინმე არის? მეჩანიკ! აგე მოვიდა. ზდაროვა ძმა. ზდაროვა, შენ ახარ მეჩანიკი? კი ძმა, მე ვარ. გამიკეთე მანქანა რა ძმა. მაიცა ძმა, მანქანას გადავაყენებ, თორე დამაჯარიბე. მიდი მეჩანიკ. აი ეს კერხეზე შავაგდო ბარე. ეს მანქანა ქვევით შეიძლება? არა, გამოსიე. რატო ძმა? კაროჩი, გადადი, მე გავასწორო, გადადი. მანქანას მე ვერ ვანდობ ძმაო, ეს მანქანა იმედად ცხოვრების ნაწილია, ამით ავშოულებ ძმაო და ვერა, სად დავაყენო? აი ეგ. აჰა. ეგ არის, გადადი. ფუი. რა კაი მანქანა ყავს. აბა რა ვქენით? პატარა, დიდი არაფერია, ორი წამი. კაპოტი ახადე, კაპოტი, აიცა ეგ ამაქიდან გამოწიე. არ ეხდება ძმა, გაფუჭებული. მაიცა. გააჩერი, არაფერი არ გააკეთო. გავაკეთე, ეგ არის, პატარა რაღაცა ქონდა. კაი ჯიგარი ხარ. წამო აგარაკზე ავიდეთ. კი, მრბოლელი ვარ. წამო გინდა დავდგეთ? არა ძმაო, ეხლა ვერა, ცოტა მანქანა მოსახოდი მყავს, მაგრამ წამო ერთ წამ გვერდზე ამომიდე ძმა. წამო აგარაკაზე ავიდეთ, რაღაც განახებ აგარაკს და საღამოთი ბარბეკიუ ფართი გავაკეთოთ. აი ძმა, წამო. აუ ძმა, მივჭეჭყე მანქანა. აუ კიდევ რა ვთქვი. არა უშ წამო იქ დავაყენებ და შენ მანქანით ჟენიოთ. საგარაკი კი ჩემი არა, ეხლა ვატყუებ ამას რომ ვითომ ჩემია, მაგრამ არა უშავს. ვითომ ჩემია. ჩემი ძმა კაცისა რა. ვაუ მე. დაგველეწა თავყაბა. მანქანას ხო დიდ აღარ აყავს, მანქანიდან მიღა არ დარჩენილი. არა, ხოძია რა, და პატარათი შეჭეჭყილია. შუშები აქე ჩაღონულია. ის ტიპი სადღაც წავიდა, ძმა. უკან არ მომდევდა. იმან ამლეწა იმის დედა, აჭირე მე. აგე მოვიდა. ვითომ არა. ნელა. აუიე. შენა და სოფლიდან ჩამოსულ კაცს. ეს აგარაკის აიდან აგაქვს? აუ მაჩუქა, რა ვიყიდე მაგის დედაცვატირე. იყიდე? ხო, დაჯი აბა წამომწვადები და რაღაცები. დამში. აუ ძმუშ დაუჯდები რა. კაი დაუჯდები რა. აი როგორ განდო ეხლა? გამიღე მანქანა. 1700 ხენიანი მანდე კაცო ეხლა უკან არ მომყვებოდი ხო არა მაგრა ვატარი. დამილეწე ჯიგარო მანქანა ბარე. არა უშავს ძმა, რა იყო ერთი მირტყმა. აუ ძმა, ტელეფონში სლოტებს რო თამაშობ, მაგის დედა რო ვატირე, მე ნუ მაყურებინებ რა, ძლივ დავანებე თავი. მოსლოტავე კაცი ხარ. აუ ძმა მანქანას. ფრისპინა. ფრისპინა, ფრისპინა საიდან იცნობ ხაშურელი ჩემი ძმა არის. ჩემი ძმაც არის ერთად და ყუმარბაზობთ ხოლმე. აქ არის. არა, ჩამოვა ცოტა ხანში. გადმოდი მანქანიდან. რაიცა ჩემი ძმა რა იყო პატარათი შეილეწა ძმა, რა იყო ჩემი კაი ბრატ. კაი გამიღე თავ ჩაუჯდები რულზე. და წავიდე მითხარ სად დიჟნიოთ. მაღაზიაში მიდი ძმა, მწვადები და რაღაცები სად მაღაზიაში? მწვადე, აუ დამსვი ძმა ძმუშია. დამსვი ძმა. აი ესე ატარე. ხო, კაი ვატარებ. აუ, ლად. დაჭე ძმა. ვა, შენ თხოვით, მოდი. უცბად რაღაც 5 ლარი მოვიგე და მეტი 500 ლარი გამოვხდები. ესე იწე წაოს? ჩემი თუ შენი? ჩემი. არა ძმა, ეს რა არის ბუქსაობაში კვდება ჩემი მაგარი. ახე ძმა, ტორმუს არ ტყავ თუ არა, ეგრევე კვდება. გადადი მანქანიდან. გადადი მანქანიდან. აუ, ჩემი კაი ბრატ, შენ თუ მანქანაში ჩაგიჯდებ რა. გადადი, გადამოდი. ავიდე ვიყიდო ერთ. რომ მაგარი მანქანა დგა. აუ, კიდე ჩემ ტარებაზე იძახის რა მანქანა დაამტვრია ჩემი კაი ბრატ. აქ სამწვადე საითა. წვენების მეტი არაფერი გაქვს. გამარჯობა, ესე იგი, წვადი მინდა 30 ლარი სამწვადე ხორცი. კიტრი მინდა, პამიდორი მინდა, ყველი მინდა, რძე მინდა, კარაქი მინდა, პრეზიდენტის რაღაცები მინდა, ლიმონათი მინდა, რო დღეს ფართი უნდა მოვაწყო, ამ ვიღაცამ არ გაიგოს, არ უნდა დავპატიჟო. რა საწყობ ჩემ ფართი ჩემ აგარაკზე შენ? არა, შენ აგარაკზე. აი ესე მინდა, ღვეზელები მინდა, ლობიანები მინდა, ხაჭაპურები მინდა, ყველაფერი მინდა, რაც გააქვს, აი რა მიწესი, ამან არ გაიგოს ჩემი და. გავატაროთ, მოდი. ტუ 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 134 ლარი და 53 თეთრი. საქართველოს ბანკით გადავიხდი. ხაუ ძმა, ის რა ხელა ხმაზე ლაპარაკობს, აი ეგ მესმის. აუ გამორჩა. გადი იქ ჩემი მანქანიდან. კაი ძმა, წამიყვანე მანქანამდე. მანქანამდე წამიყვანე. მანქანამდე აუ ჩემი კაი დავრეკავ ტაქსში წავალ ბრატ. აუ არ იღებს, წამიყვანე მანქანამდე. გამიღე დაჯექი. გავიღე. როგორც წესია დარატარე და გადახვალ ეგრევე. დარჩევი აქ. ჩემ ბრალი არაა ძმაო, მანქანას რა ზვალი აქვს? რა გადადი მანქანიდან დროს. შენი. არა. შადატარი. აუ ჩემი, რა ზვალი აქვს ძმაო? მანქანას რა ზვალი აქვს ძმაო? მანქანას რა ზვალი აქვს? კიდე ერთი და რა ხარ რაც მოგივა. კაი ხო. მაიცა მირეკავენ ძმა ჩამახველა. ალო მამი. რა გატირებს? ხო, ცოტა ხანში მოვალ. ცოტა ხანში მოვალ მეთქი ბიჭო. დაწვა დაიძინა. და შენ დაუჯერე თორე შენ. აუ ბრატ, აუ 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 აუ. კაი, კაი. აუ ძმა, აუ ძმა. აუ ბრატ, მაგრა დავილეწეთ, ჩემი კაი ბრატ. ტელეფონზე რატა ლაპარაკობ, ბრატ? აუ ჩემი. რატო გადარჩეხე? რატო გადარჩეხე? მანქანა მოყირო და აი დედიკო. მაგის ფულს არ იწყავ შენ? არა მაქვს მაგდენი ფულიო. ოქ. არა მაქვს მეთქი, არა მაქვს. შენი ანგარიში მომოწო. უყურე 120,000. გზაში მეშალა შენ დედ. ერთი უყურე სხვისა გარაკზე მომიყვანა, წავედი. ვის აგარაკზე მოგიყვანე ძმა ჩემი აგარაკია ხო არ გაბანავებს შენ. აბა გზა შემეშალაო ყრუკია რომ გაბანავებს და დუშკები ჩაისხი თვალებში. აუ ძმა შენ ბრატ დავაი ნახვია მაგა აქედან. ყური ამას. აგერ ძმაო მანქანა სხვა ხელოსანს ვიშოვი და იმასთან მივიყვან შენ ჯიში. აუ ვინ იყო მე ამისი? აუ რა მხელა საყვირის. გამოსცირებული. აუ ძმა აქ მესმის მაგის. ვინც მე შემაგინოს იმის. ეგრე. უაიმე! აუ ძმა მართალი იყო ის ტიპი ტარება არ ვიცი, მაგრამ რა ვქნებ რა ბრბოლელობა ჩემი საქმეა, რა მანქანები მეოსება. წავა სხვა იმას ვიპოვი ხელოსანს ბრატ. იმასთან მაგრა ჩავბრატდები. იმედი აქ მაინც იქნება ვინმე. არის აქ ვინმე? აუ ძმა ჩამოვწევ მაშინ ამას და რავი მანქანას ავიყვან. დავტოვებ რა და ხვალე მოვაკითხავ. ჩამოიწიე მალე ისედაც გაგიჟებული ვარ ბრატ. ვაუ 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 რაღაცა რა ზვალი აქვს ამ მანქანას. აუ ძმა რა მაგრა მიმტრეული ჩემი. რა ქვევით კი ყველაფერი გადარჩენილია, მაგრამ მაინც რავი აბა. არ ვიცი რა. მაგარი მიმტრეულია ბრატ, იმ ტიპის დედავატირე მე. აუ ჩემი რა ის ნუგზარა ვინ იყო მაგის სახელი? მიმიმტრია მანქანა. რა დაეს ხელოსანი კიდე, აგე ვიღაცა მოვიდა. დაკავებულია ძმა. გამარჯობა ძმა, მე ხელოსანი ვარ, სოფლიდანა ვარ ჩამოსული. გამიკეთე ეს მანქანა და რბოლისთვის მომიხოდეთო, დაგხოცავთ მთელ ქალაქს. ვერ დაგხოცავ, რა კაი ბევრია, მამას ბევრი ფული დასჭირდება. გადავიხდი, წავედი. ერთი 50,000 ჩარიცხე. წავა, ხვალ გამიკეთე. გამიკეთე და ვრიცხავ რა. ჩარიცხე, ვაკე, გავაკეთე. რა გაყვირებ შენ სომეხო. ჩარიცხე ბიჭო, მოვდივარ ახლა მათ მოვალ და გამიკეთე. ნიკა ვარ ბიჭო კანონიერი სომეხი. გამიკეთე და ჩავრიცხავ ძმა. დროზე ჩარიცხე. გააკეთე მეთქი და ვრიცხავ. პოლიციაში დავრეკავ ალიო ერთი. გამიკეთე ძმა და ჩავრიცხავ მე შენს ნაის სომეხებს არ ვენდობი. სომეხი ვარ. აბა კარგად. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. სომეხი ვარ ბიჭო, ლაიქ დალაიქეთ არა შეგეშალე. დალაიქეთო გამოიწერეთო ამ სომეხმა თქვა. და იმედია კარგი ვიდეო გამოვიდა, გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო რა. და შემდეგი ეპიზოდი ბევრად გაიქნება, აბა ეხლა წაუცეკოთ. შკიბიდი მან დან დონ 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 შკიბიდი დაბურ დაბურ დაბურ. Yes yes.